სამედიცინო ტურიზმის რუბრიკას წარმოგიდგენთ მედიკალ პარკის კლინიკების ქსელი 26 მულტიპროფილური კლინიკა მთელი მსოფლიოს მასშტაბით. როცა ამ ქვეყანას ვახსენებ, ადამიანების უმრავლესობას რამდენიმე შეხების წერტილი ახსენდება. ეს არის ზღვა, ეს არის კარგი ამინდი, ეს არის მზე, გემრიელი ყავა შეიძლება იყოს და მოკლედ კარგი გამართული სერვისიც ესე ვიტყოდი. აბა მიხვდით რა ქვეყანა ვიგულისხმობთ? საქართველოზე არ საუბრო? საქართველოში შემიძლია ვთქვა, რომ ზღვაც არის, მზეც არის, ყავაც არის. რომელი ერთი არ მოგწონს მითხარი? გულისხმობდი თურქეთს. ზღვა, მზე, გარანტირებული დასვენება, ნახე? ის კი რომ ამინდები აურევს. თვითონ დაგეწყო თურქის სერიალები. სერიალები არ გამახსენდა. მართალი, სერიალები არ გამახსენდა. აი მაგალითად, ლახათ ლოხუმები. არა, მე მინდოდა რომ თქვენთვის საიდკენ მივყავს ეს ყველაფერი და ალბათ მხოლოდ ეს ნიშნები არ გამოარჩევს ამ კონკრეტულ ქვეყანას სხვადასხვა სერვისების შეთავაზებაში, რადგანაც აქვთ კიდევ დამატებითი, ესე ვთქვათ, გარდათავიანთი რაღაცა ძალიან საინტერესო კულტურული ძეგლებისა თუ სხვა და სხვა. კიდევ აქვთ ერთი გავრცელებული მიმართულება, ესე ვთქვათ, მსოფლიო მასშტაბით, რომელიც გულისხმობს ეგრეთ წოდებულ სამედიცინო ტურიზმს. აი ეს შეთავაზებაც აქვთ მათ. სერვისი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ, მხოლოდ დაუშვათ ერთი ჰოსპიტალის მაგალითზე არ იქნება, ეს ჰოსპიტალების მთელი ქსელიანი მოქცეული სწორედ ამ შესაძლებლობაში. უпростоრად წარმოგიდგენთ კომპანიას, რომელიც თურქეთში და მსოფლიოს სხვა ქვეყნებში 26 სხვადასხვა კლინიკას აერთიანებს. თურქეთის უმსხვილესი სამედიცინო ქსელი MLP Care აერთიანებს მედიკალ პარკისა და ლივ ჰოსპიტალების ქსელს და კლინიკებს და სხვათა შორის გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც ადამიანს ჯანმრთელობის სხვადასხვა მიზეზ შეიძლება მიყავდეს სწორედ აი ამ სამედიცინო დაწესებულებებში, ასევე საინტერესოდ მეჩვენა ერთი კონკრეტული შეთავაზება, რომელიც გულისხმობს check-up პაკეტს, რომელიც რაღაც გარკვეულ მონაცემებს შენს შესახებ შეგიგროვებს. მოდით გავერკვეთ უკეთ რა შეთავაზებას შეიძლება ჰქონდეს ადგილი და სტუდიაში მოვიწვევთ სტუმრები მედიკალ პარკის ბიზნესის განვითარების და საერთაშორისო ურთიერთობების დირექტორის მოადგილე, ჩვენი თანამემამულე, ექიმი დალინე სუაშვილი და მომღერალი ლიზა ბაგრატიონი. გამარჯობა. მოგესალმებით დიდი მადლობა სტუმრობისთვის. განახსენეთ, რომ ბოდიშით გაწყვეტინებთ, რომ თურქეთი ასოცირდება ჩაისთან, ტკბილეულთან და არ გამოვიდა და რაჰათ ლოხუმის გარეშე. ეზო, ეს დამიწუნე აგერ არის, ნახე. რატო არ თქვი? მე რატო დაგიწუნე? რატო არ ახსენეო და დამიწუნა. ხო და რო თქვი, ახლა გასინჯეთ კიდეც. მეც ვიფიქრე, რომ აუ როგორ მიყვარს. თურქებს აქვს ესეთი გამოთქმა, რომ მივირთვათ ტკბილი და ტკბილად ვისაუბროთ და იმედია ჩვენი სტუმრობაც ტკბილად ჩაივლის. ჩვენც ხელცარიელი არ დაგხვდით. ნამდვილად. გვაქვს ქართული პროდუქცია თქვენთვის, ქართული წყალი და მინდა შემოგთავაზოთ წყალი მთის მათთვისა, ვისი ცხოვრებაც სავსეა ენერგიით მიირთვის, წყალი მთის 0% ბრომატით. დაუმეგობრდით. კარგი აზრია და ჩვენი ექიმებიც ყოველთვის ურჩევენ დალიონ ლიზალა მოგცეს ღმერთი. ძალიან კარგი. ახლა კი დავუბრუნდეთ ისევ MLP Cares, რომელიც უნდა წარგვიდგინოთ და გაგვაცნოთ დღეს. MLP Care არის თურქეთის ერთ-ერთი უმსხვილესი კერძო კლინიკების ქსელი, რომელიც მოიცავს მედიკალ პარკისა და ლივ ჰოსპიტალის ჯგუფს. ჩვენ წარმოდგენილები ვართ დღეს როგორც მედიკალ პარკი, რომელიც დაახლოებით 25 კლინიკა აქვს თურქეთის ტერიტორიაზე და 5 კლინიკა მის საზღვარგარეთ. 1993 წლიდან ფუნქციონირებს მედიკალ პარკი, არის ერთ-ერთი უძველესი და უმსხვილესი კლინიკათა ქსელი, რომელიც აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, რაც კი შეიძლება თავში აზრად მოგვიდეთ, ყველა მომსახურება შეგიძლიათ იპოვოთ ერთი კლინიკის ქვეშ. სამედიცინო ტურიზმი, აი რაღაცა ახალი აღმოცენებული, ესე ვთქვათ, ტერმინი და სერვისია, ხო? რა მნიშვნელობის არის ეს კონკრეტული სერვისი? პირველ რიგში მინდა გავმარტო, რომ სამედიცინო ტურიზმი ყოველთვის ასოცირდება საქართველოში მხოლოდ პაციენტის გადინებასთან. სინამდვილეში მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის სამედიცინო ტურიზმი, იმიტომ რომ ქვეყნიდან არ გადიან იმის გამო, რომ აი ეს ქვეყანა არ აკმაყოფილებს სტანდარტებს და უწევს სხვა ქვეყანაში მიიღონ ეს მომსახურება. დღეს უკვე არა მხოლოდ პაციენტების გაცვლა, არამედ ეს ხდება ექიმების გაცვლა, სტუდენტების გაცვლა, ეს ყველაფერი მოიცავს სამედიცინო ტურიზმს და ასევე არა მარტო ჩვენ თურქეთში ჩამოდიან ქართველი პაციენტები, არამედ ჩვენი ექიმები, ჩვენი თურქეთის მხარეს გულისხმობ ამ შემთხვევაში ჩამოდიან საქართველოში
და ისინიც იღებენ არანაკლებ გამოცდილებას სხვა პოპულაციასთან, იმიტომ რომ საქართველო თუნდაც პოპულაციით ნოზოლოგიებით განსხვავდება თურქეთისგან და მათთვის ეს არის ძალიან კარგი გამოცდილება და მე ვფიქრობ სამედიცინო ტურიზმს რო შევხედოთ მით უმეტეს ორ ქვეყანას და მეზობელ ქვეყანას შორის კარგ სამეგობრო და მედიცინის განვითარების უფრო უკეთესი იქნება. რა თქმა უნდა, შემდგომში უკვე პაციენტების გაცვლაც შედეგად მოაქვს ამ ყველაფერს.